მეგობრებო, ახლა მივდივარ ჩვენ ვანში, თერმულ აბაზანებში და ძალიან კარგი ვიდეო გამოვა იმედია დაალაიქებს და მოგეწონათ. მეგობრებო, ეს არის მიშკა კოჭო, კაპილი, ხაჭაპური და გეგა. ჩვენ ახლა მივდივართ ვანში. ცხელი აბაზანები გვინდა მივიღოთ და კარგი საღამო გავატაროთ, დანარჩენს გზადაგზა მოგიყვებით. Gavarjova, I'm in Kutaisi, having a great time. You guys are hosting me very well. Achi mother just cooked khachapuri for me, so I'm really happy and having a really good time. If you're around, come to see me, give me a hug. And soon I will be gone and India will be waiting for you. As you know, Irakli is in India having a great time. You should guys also go and visit India. I'm visiting your country second time. So I'm glad to be here. I hope you enjoy your life. Have a good life. Bye bye. Okay. Magaria, სადაც მივდივართ, ძალიან მარცხალია ბაზონება და მგონი კარგი დროა. კარგი დრო არის მაგის და ის. შენ სადაც ხარ ნამყოფი, იქ არ მივდივართ. ახლა მეორე არის კიდე ისეთი და იქ მივდივართ. ხო, აქეთ, კვებით მივდივართ, ხო? მარჯვენა მხარეს რო არის, ხო? წავედით თერმულ წყლებთან, ხალხი ბლომად არის და გოგირდის თათაურობა ხავსია. და ხო ვიყვანავთ დანარჩენს მე დროთადრო ჩვენი გართობას. გეგა მზად არის უკვე? გეგა დავაი ჩახტი წარი. მინდა რომ გირჩიოთ, ვისაც გექნებათ საშუალება შემოძღვა კადრში, ვისაც გექნებათ საშუალება აუცილებლად მოდით აქ ამ გოგირდის აბანოში, სულიად ბუნებრივ პირობებში და ველურ გარემოში და უყურეთ მზის ჩასვლას. და ნუ არ დააბინძუროთ თავისთავად, არ დააბინძუროთ თათაურო, მაგრამ ჩასვლა არის ძალიან ლამაზი რა. ესე ამოვნებად და ალბათ საუკეთესოდ გაატარეთ იმ დღეს და იმ საღამოს აქედან ნახავთ მზის ჩასვლას. კემპინგისთვის უმაგრესი ადგილია. ფაქტიურად ეს კოლხეთის დაბლობის ერთ-ერთი ყველაზე ადგილია. აუცილებლად ნახავთ აქ გადამფრენ ფრინველებს. ახლა ჩვენ დღეს ცხენები ფრინველებია, კაცო? ცხენებსაც ნახავთ? ცხენებსაც ნახავთ. ყველას გიჩვენოთ მოხვიდეთ და გაატაროთ საუკეთესოდ. ძალიან მაგარი იყო. ძალიან უმეწონა და ვისურვებ ამჯერად ოღონდ მეგობრებთან ერთად ვიდეო წამოვიდე აქ. კარგი. ჩვენ თუ იქნებით, წამოხ. It feels very good. We took maybe 1.5 hours hot bath. Now we are drying. It will take a long time to dry, but wow, what a place. One side you see big cactuses, other side you see small cactuses. In a very small neighborhood. Georgian family coming, enjoying, drinking cha-cha. და ნელ-ნელა უკვე მზადებით წასასვლელად. ძალიან სასიამოვნო და კარგი საღამო იყო. და მე კიდე თქვენ ერთ რამეს გთხოვთ, რომ აუცილებლად შემოდით ჩემს YouTube გვერდზე. გამოიწერეთ ჩვენი ვიდეოები და გთხოვთ გაიზიაროთ ვიდეო. აბა,
კარგად.